რა დღეებისათვის კიდევ და კიდევ ვთხოვთ, რომ დამეხმაროთ საქართველოს მთავრობას, ასევე ბიზნესმენი იქნება თუ ყველა ნებისმიერი წარმომადგენელი მთავრობის, ვთხოვთ, რომ დამეხმაროთ. დავიბადე ქალაქ გორში, გავიზარდე შავი ზღვის, მაგრამ ამჟამად ბინა იყო ძალიან ძველი, აშენებული ალეჯის, ამჟამად ბინა არის დანგრეული. ფაქტ, აი კედელი რო კედელია, კედელიც არ არის. მე კიდევ არ მაქვს იმის საშუალება, რომ ახალი ბინა ავაშენო, ვარ გულით ავანტყოფი კაცი, ჭირს გულის მოციმციმე არიტმია. და ვთხოვ საქართველოს მთავრობას, პირადად ბატონ ბიძინა ივანიშვილს და ასევე სხვა სამინისტროებს. განცხადება მქონდა რა გორში შეტანილი, მაგრამ გორში ითხრეს ასე ბატონმა პაპუნა კობერიძემ, გორის გამგებელმა, რომ ჩვენ არაფრის საშუალება არ გვაქვო. ყველა სამინისტროში აბსოლუტურად შევიტანეთ მთელ სამინისტროებში განცხადება ჩემ პრობლემასთან დაკავშირებით, მაგრამ ჯერჯერობით არავითარი პასუხი არ არის. მხოლოდ ერთი პასუხი არის ჯანდაცვის სამინისტროდან, რომელმაც უარი მითხრა. ვითომ არ მეკუთვნის მე არავითარი დახმარება არა და მივიტანე მე განცხადება რომ შევიტანე ყველანაირი საბუთი რაც იყო საჭირო, მივიტანე ფორმა 100 რომ ნამდვილად მეკუთვნის დახმარება და ვარ გულით ავანტყოფი და მესაჭიროება მედიკამენტები, მაგრამ უარი მითხრეს. ასე მოვითხოვე რომ შევხვედრიყო რომელიმე იმას განცხადება შევიტანე, მაგრამ ჯერჯერობით არავითარი პასუხი და ასევე სხვა სამინისტროებსაც თხოვნით მიმართო, პირველ რიგში კიდევ და კიდევ ბატონ ბიძინა ივანიშვილს და ასევე ყველა მთავრობის წარმომადგენელს. ჩემთან დაკავშირება მხოლოდ შეიძლება ტელეფონით. ჩემი ტელეფონის ნომერია 5 5 5 1 33 35 48. მხოლოდ ტელეფონით შეიძლება ჩემთან დაკავშირება, ვინაიდან ფაქტიურად ვარ ქუჩაში, სადაც მიღამდება, იქ მითენდება. მხოლოდ ერთხელ თუ ათასში ერთხელ მივალ ჩემ დასთან, რომ მოწესრიგდე და დასაწყმელი გამოვიცავ. დანარჩენი ფაქტიურად ქუჩაში ვარ, ხან ვაგზავნე და ხან რაღაც ერთ სიტყვით სადაც მიღამდება, იქ მითენდება. ვთხოვთ, რომ დამეხმაროთ და განიხილოთ ჩემი საქმის ვითარება, ვინაიდან არავინ არ მყავს, მხოლოდ მარტო ვარ და ერთი და რომელსაც თვითონაც ძალიან უჭირს, მყავს ოთხი შვილი და თვითონაც ძალიან უჭირს. და გთხოვთ, რომ დამეხმაროთ ყველას. სამთავრობო დაწესებულება იქნება თუ კერძო ფირმა იქნება, ვის შეძლების და დაგვარად გთხოვთ, რომ განიხილოთ და მიიღოთ მოწონება ჩემი, რომ ჩემ რათა შევძლო დამეხმარეთ ამ შევძლო წამლების ყიდვა და მივხედო ჩემ ავანტყოფობას და ასევე რომ არ ვიყო ღია ცის ქვეშ. ეს იყო ჩემი საქმე რაც თქვი და დანარჩენი გთხოვთ, რომ კიდევ დამეხმაროთ. მადლობის მეტი თუ დამეხმარებით, მადლობის მეტი გირამ მეტყვის.